ომარიკო, მოდი აქ შენ უნდა გეჩხუბო ერთი კარგად. რა არის ბიჭო, ეს ამდენი ჩიფსები საიდან მოიტანე? ეზოში ვიყავით ბავშვები, მე, ვასო, ლიზი და სალომე და ლევანი ძიამ ჩამოიარა რა გიყიდოთ ბავშვებო და ესენი გვიყიდა. კიდე წვენები, მაგრამ ისინი დავლიეთ უკვე. მოიცა, რომელი ლევანი? სპანდერაშვილი? ო, ეგ კი გიყიდათ. მაგ შენი მეგობრის სალომეს ნამდვილი მამაა ეგ, მაგრამ არ ამბობენ. ო. ომარიკო, გახსენი ეგ ჩიფსები? რაღაც საინტერესო ამბავი გველის. ხო, გასაიდუმლოებულია. სიტყვა არ დაგცეთ არავისთან ახლა. მაგრამ რად გინდა რომ შეხედავ მაგ ბავშვს ლევანია ზედ გამოიჭრილი. გოგოები ხო იცი მამებს ემსგავსებიან და. აბა სალომე ზედაც რო ქმარი ყავს, ის კაცი რას აკეთებს? ნუ ყოველ შემთხვევაში იმას არა ახლა, რაც ბავშვის ყოვლისთვის არის საჭირო. ეგ კაცი მუშაობს, ომარიკო. ხო. და ეგ ამბავი შენ საიდან იცი? ომარიკო, ეგ კამპოტი ჩამოასხი ბარე. ეგ ამბავი ცალთირკმელმა ნუნუმ მომიყვა 4 წლის წინ, ხო? ეს ლევანი მაშინ მიდიოდა თურმე ამ ქალთან, ქმარი რო სახლში არ იყო და მუშაობდა, ხო? კი, რატომ მიდიოდა? ხო და ამ ქმარმა არაფერი არ იცის დღემდე, თორე ეგ ისეთი კაცია რომ გაშორდებოდა აქამდე. მე კი ამ ჩიფსის ჭამას ვერ გავშორდი რა, შემითრია. ესე იგი შენ და ნუნუს გარდა არავინ არ იცის ეს ამბავი. სიტყვა არ დაგცეთ ეხლა არავისთან არ დამღუპოთ. მერე თურმე ერთხელ ეს ლევანი რომ ისულა სახლში ამათთან, თვითონ ის ქმარი დახვედრია სახლში, ხო და იმგა. ვაიმე ლია მოვიდა. 125 სერიის დასასრული. გახმოვანებულია TV ინგას მიერ. პროდიუსერი ცალთირკმელა ნუნუ.